მშვიდობის, მოკლედ, გუშინ მოვრჩით სარწყავი სისტემის მოწყობას, მაგრამ წყალი უნდა წამოვიდეს აი იქიდან და აქ შეუერთდება ისიც ჩვენ გავუყენეთ ფილების ქვეშ. აი განახეთ. ფილების ქვეშ გავუყენეთ, შევბოთეთ და ახლა დავაერთებთ აქ ამაზე სამ კაპიკ და შევიყვანთ შიგნით. და იქით ხაზზე გალახით დავაგენთ, გუშინ განახეთ კიდევაც. აი აქეთ გალახით დავაგეთ, აქაც შემოვიყვანეთ ფილი, აქაც შევაერთებთ. ვცადეთ ისე, ჩვეულებრივ შლანგით შევაერთებთ და იდეალურად მუშაობდა რა. მოკლედ აი შეხედეთ რა ლამაზი არის. აი, დღეს ახლა ამეებს შევაერთებთ და აქეთ ხარისხზე კიდე გავასწორებთ ლამაზად, დავტკეპნით და დავაგეთ აქეთ ხარისხზე ბალახს. ტოვებით.